ხილვადობა ცვლილებების პირველი ნაბიჯია. ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებზე მომუშავე ორგანიზაცია. კარგად ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ იცოდეს იმ გამოწვევების შესახებ, რომელთა წინაშე ჩეჩნური ადამიანები ყოველდღიურად დგანან. ხშირად ეს საკითხები ფართო საზოგადოებისთვის უხილავი რჩება. სწორედ ამიტომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია დამოუკიდებელი მედია, რომელიც არ ერიდება რთულ თემებზე საუბარს. ბათქველებიდან ერთგაზეთი 25 წელზე მეტი აშუქებს იმ პრობლემებს, რაც ადამიანის უფლებებს, თანასწორობას და ღირსეულ ცხოვრებას ეხება. მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებს, ხელმისაწვდომობის საკითხებს, სოციალურ გამოწვევებსა და იმ ისტორიებს, რომლებიც აუცილებლად უნდა ისმოდეს. დამოუკიდებელი მედიის არსებობა ნიშნავს, რომ ამ თემებს კვლავ ექნება ადგილი საჯარო სივრცეში. თუ გსურთ, რომ ასეთი ჟურნალისტიკა გაგრძელდეს, გახდით ბათუმელებისა და ნეტგაზეთის ყოველთვიური მხარდამჭერი. ერთად დავეხმაროთ მედიას, რათა დავრჩეთ ხილულები გარე სამყაროსათვის.